მოგესალმებით. ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღეს ჩავწერთ ჩვენ ვიდეო გაკვეთილს და გაჩვენებთ თუ როგორი ქსოვება, აი ეს შვენიერი ორნამენტი. ჩვენ ამ ორნამენტს მოვქსოვთ აიზნახით. აიზნახზე უნდა ავკრიფოთ 38 ჰაეროვანი თვალი. ძირითადად ნაქსოვი იქსოვება ორმაგნამატიანი თვლებით, ანუ მაღალი თვლებით. ვინც არ ვიცით ორმაგნამატი თვლების მოქსოვა, ამას ყველაფერს ნახავთ ვიდეოში. ვიდეოს დავურთე სქემა, რომელიც გაგიადვილებთ ქსოვას. კომენტარებს ვიდეოს სრულობის დროს არ გავაკეთებ, რამდენადაც სქემა დაგეხმარებათ ქსოვაში. ასე რომ მოვიმარჯვოთ აიზნაღი, დარჩით ჩემს არხზე და ვიდეო გაკვეთილის პარალელურად მოგსოვეთ. Thank you.
დაიმატეთ ჩემი არხი, მონიშნეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგჩერთ ჩემს მიერ ადვირთული ახალი ვიდეო გაკვეთილები. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ მოწონების ღილაკის მონიშნა. ეს ერთგვარი სტიმული იქნება ჩემთვის, რომ სულ უფრო და უფრო საინტერესო ვიდეო გაკვეთილები ჩავწერო. მომავალ შეხვედრამდე.